ეს მოკლედ აპრილის 17-ია და შუა რიცხვებში აპრილის 11-ში, 13-ში ღამე იყო ყინვები. საქართველოში მოყინა აქ. აქაც დაეცა სერიოზულ რაღაც -3-მდე დაეცემოდა, რა ვიცი. არ ვიცი ზუსტად. ყოველ შემთხვევაში 0-ს აჩვენებდა, 0-ს რო აჩვენებს, საშუალოა ხოლმე რა. და ყინვა იქნებოდა და არ ვიცი. ეს არის ახალი ალუბალი, როგორ გადავჭერი. აი ეს ლიდერი. ისე სხვათა შორის ისინი ერთი ორი ცალი ის გამოჩნდა, ალიონკა. აი ამას საზაფხულო მსხალს ყვავილი აქვს. თუ გაუძლო ყინვას, რაღაცა გვექნება. და აქ ეს წითელი, ეს სავარაუდოდ წითელი ქლიავი. არ ყვავილია, ამან იყვავილა სადღაც თავში. ნახოთ რა, შეიძლება გავიგო ბოლო-ბოლო რა, რომელია შავი ქლიავია, ქლიავია საერთოდ. აი სამაგიეროდ ალუბალი ძველი როგორ ყვავის. სულს ვერ აღვიქვამ. აი ალიონკა. გავიჭირე. ამან მორჩა ადამიანმა ყვავილობა, იმედია გამოიბამს და ეს უნდა იყოს საზაფხულო ვაშლი. ეხლა იწყებს ყვავილობას, იმედია ესეც გამოიბამს. მივაბრძანოთ. ჯერ ესე ვაგდებ ალიონკებს. ესე ალიონკები ალუბალს ეხვევა. და აქ ამან კარგად იყვავილა. ბერძნულმა ქლიავმა. ღმერთო, ღმერთო, გადაგვარჩინეთ. ალუჩამაც კარგად იყვავილა. აი ეს უნდა იყოს გულაბი. აი ეხა გამოიღო ფოთოლი. ნუ ნახოთ. ეს არის აიდარიდი, მე მგონი ვაშლი. აი კიდე ალიონკაში შესიწიბე და გალიონკებ. აქ. და აქ ამანაც კარგად იყვავილა, შაშან ვაფშე მსხლებმა დაისვენეს. წელს ყინვა იყო. მოკლედ მებაღის, ფერმერის ამბები ყველაფერზეა დამოკიდებული რა. ნუშმა, ამან კარგად იყვავილა, სხვათა შორის წინა ნუშს, ესა ახალ ნუშმა შაშან იყვავილა, გამოიღო ერთი ორი ნაყოფი კიდევაც და წელს ვაფშე ფოთოლიც არ აქვს, ცოცხალი არ არის, არ ვიცი, იმიტომ რომ ამ ზამთარს ესე დამპალი მეზობელი ძროხებს რო უშვებდა, რაღაცა მოხდა იქ, რაღაცა ვნახე. ტოლი თეთრი ქაფი, ტოლი შავი მაზუთივით რაღაც, მოკლედ მავნებელია რა ეს ჩემი მეზობელი. რცხვენი ამხელა კაცს. და აქ ეს არის ვაშლი მწვანე, გოლდენი. ესაც მსხალია. ეს ბალი, რომელიც მე დამიავადმდა ქავისებრი რაღაცით და მგონი გადავარჩინე. დაკ დაკ ამას ჯერ ყვავილი არ აქვს, ამან კიდე კაი მოგვიანებით იცის მართლია. ეს არის შავი ბალი. აბა ვნახოთ, ისე მარტო ალუბალზე ვნახე ალიონკები მგონი. შავი ბალი. და აქ ამასაც ჰქონდა ყვავილი, ამას აქეთა მხრიდან არ ჰქონდა ყვავილი, რატომღაც დასავლეთის მხრიდან. ამასაც ვაფშე ლიდერი ამოვაჭერი ბლომად. ამასაც ამან კარგად იყვავილა. მაგრამ ჩანასახებს ვერ ვხედავ. აქ რაღაცა ჩანასახები დავინახე. სად არის? აი. შეიძლება გქონდეს. ტყუილად გამოვაცხა და შეიძლება რომ მომეყინა ხეხილი.. აჰა. თუმცა აი ყურე, ამას ჩანასახი არ ჩანს. რათა მან ადრე დაიწყო ყვავილობა. მარტო მაყინულე ყვავილი ჩანს. ამას რა, მოკლედ ეხა გამოიბა. იბამს. так. ესეც ვაშლი. მას ჰქონდა რაღაც ყვავილი ტკნალი აბორიგენი. უნაბებს ჯერ არ გავუღვიძე ეს ძველი უნაბია. ის ახალი მახალს ჰქონდა ნაყოფი, მას არა..